მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ქიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ პროლაქტინის შესახებ, თუ რა გავლენა აქვს მას ადამიანის ჯანმრთელობაზე, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩატუნელი. მოგესალმებით თამარ, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ასევე მადლობა. თამარ, თავდაპირველად რომ აღვნიშნოთ ზოგადად რა არის პროლაქტინი და რა ფუნქცია აქვს მას ადამიანის ორგანიზმისთვის. კი ბატონო, პროლაქტინი ეს არის პეპტიდური ჰორმონი, რომელიც გამოიყოფა ცენტრალური ენდოკრინული ჯირკვლის მიერ. ცენტრალური ენდოკრინული ჯირკვალი ჰიპოფიზი მდებარეობს თავის ტვინში, რომელიც გამოყოფს პროლაქტინს და კიდევ სხვა ჰორმონებს. პროლაქტინის გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე საკმაოდ მნიშვნელოვანია. იგი როგორც ქალებში, ასევე მამაკაცებში რეპროდუქციულ ჯანმრთელობას განაპირობებს. ქალებში გარდა ამისა, ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში სწორედ პროლაქტინზე არის დამოკიდებული რძის წარმოქმნის პროცესი. გასაგებია. აი რა, როცა ის სისხლში თქვათ მატულობს პროლაქტინი, როდის მატულობს, ასე თქვათ, და ეს მომატების დონე რა ჩივილებით ხასიათდება, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? არის მდგომარეობები, როცა სისხლში პროლაქტინის დონე მომატებულია, ანუ ამას ეწოდება ჰიპერპროლაქტინემია. ზოგადად ჰიპერპროლაქტინემია შეიძლება იყოს როგორც ფიზიოლოგიური, ანუ ფიზიოლოგიურად მომატებული პროლაქტინი, რაც არ წარმოადგენს დაავადებას და არის მდგომარეობები, როცა ფიზიოლოგიურად ნორმის ვარიანტში არის პროლაქტინი მომატებული, და არის ასევე პათოლოგიური მომატება პროლაქტინის, ანუ დაავადების არსებობა. თვითონ პროლაქტინი ჰორმონი თითი დღეღამის განმავლობაში გამოიყოფა ადამიანის ორგანიზმში და მისი დონე განსხვავდება. დღის განმავლობაში მაქსიმალურ მაჩვენებელს იგი აღწევს ღამით ძილის დროს. ფიზიოლოგიურად არის მაღალი პროლაქტინი ღამით ძილის დროს. შესაბამისად, აი ღამის ძილის დროს პროლაქტინის მომატება არ წარმოადგენს დაავადებას, ეს არის ფიზიოლოგიურად მომატებული პროლაქტინი. ასევე სტრესის დროს იმატებს პროლაქტინი, სტრესის ფონზე რა თქმა უნდა მაღალია და ესეც არის ფიზიოლოგიურად მომატებული პროლაქტინი. მძიმე ფიზიკური დატვირთვის შემთხვევაში, მძიმე ფიზიკური ვარჯიშის შემთხვევაში, სქესობრივი კონტაქტის დროს, ორსულობის დროს, ლაქტაციის პერიოდში, ეს არის ის მდგომარეობები, როდესაც პროლაქტინის დონე სისხლში არის ნორმაზე მაღალი და ეს არის ნორმის ვარიანტი, ანუ ფიზიოლოგიურად მომატებული პროლაქტინი. თუმცა პათოლოგიურად მომატებული პროლაქტინის დონე, ანუ როცა გვაქვს დაავადება ჰიპერპროლაქტინემია, ამ დროს სისხლში არის ნორმაზე მაღალი პროლაქტინი. ეს შეიძლება იყოს ჰიპოფიზის ადენომიდან გამომდინარე, ანუ თვითონ ის ჯირკვალი, საიდანაც ხდება პროლაქტინის გამოყოფა, ჰიპოფიზი. ადენომის შემთხვევაში შეიძლება იყოს მიკრო ან მაკრო ადენომა, ანუ თუ არის მცირე ზომის ადენომა, 10 მმ-ზე ნაკლები ადენომა, ეს არის ჰიპოფიზის მიკრო ადენომა, პროლაქტინომა, რომელიც გამოყოფს პროლაქტინს და შესაბამისად სისხლში პროლაქტინის დონე გვაქვს მაღალი. თუ ადენომის ზომა 10 მმ-ზე მეტია, ანუ შედარებით დიდი ზომის ადენომა არის, აქ უკვე გვაქვს მაკროადენომა და პროლაქტინის შედეგებიც ანალიზში უფრო შედარებით მაღალია. ადენომა არის კეთილთვისებიანი წარმონაქმნი. პათოლოგიური მომატების მიზეზები ასევე შეიძლება იყოს ჰიპოთირეოზის დროს მაღალი პროლაქტინი. ჰიპოთირეოზი, ეს არის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება, როცა არ ხდება ჰიპოთირეოზის სწორი მკურნალობა, ან როცა ვთქვათ არასწორი დოზით იღებს პაციენტი ჰიპოთირეოზის სამკურნალო მედიკამენტს, ან თვითნებურად წყვიტავს მედიკამენტის მიღებას. ასეთ შემთხვევაში რისკი იზრდება, რომ პროლაქტინის დონემ შეიძლება მოიმატოს და ჰიპოთირეოზის პარალელურად გვაქვს ხოლმე ჰიპერპროლაქტინემიაც. ჰიპერპროლაქტინემიის პათოლოგიური მიზეზები არის დასხივება თავის ტვინზე, თავის ტვინის სიმსივნური დაავადებების არსებობა, მეტასტაზებით დაზიანება, ჰიპოთალამუსის ინფილტრაცია ტრავმის არსებობის შემთხვევაში, ანუ ფაქტორები, რომელიც გავლენას ახდენს ჰიპოფიზ ჰიპოთალამურ სისტემაზე, ეს შეიძლება გახდეს მიზეზი პროლაქტინის მომატების. გარდა ამისა, კიდევ არის პათოლოგიური მიზეზები საკმაოდ ვრცელია, ასევე მნიშვნელობა ყურადღება ექცევა თუ რა მედიკამენტებს იღებს ადამიანი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მედიკამენტის გვერდითი ეფექტი არის პროლაქტინის მომატება და პაციენტის გასინჯვისას, თუ ადგენთ პროლაქტინის დონის მომატებას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რატო არის მომატებული პროლაქტინი, ესეც უნდა დადგინდეს. მიზეზი რა არის? ეს არის ჰიპოფიზის ადენომა, თუ სხვა დაავადებების ფონზე არის მომატებული პროლაქტინი, ან თუ რაიმე
რომელიც ამლის მიღების ფონად როგორც გვერდითი ეფექტი არის პროლაქტინის მომატება. მაგალითად, არტერიული წნევის მარეგულირებელი საშუალებები, ანტიჰიპერტენზიული საშუალებები, ანტიკონვულსიური თერაპია, ანუ გულყრის საწინააღმდეგო მკურნალობა, ანტიდეპრესანტები, შფოთვის საწინააღმდეგო მედიკამენტები, კუჭის ყურის საწინააღმდეგო პრეპარატები, ხშირ შემთხვევაში გვაძლევს გვერდით ეფექტს ჰიპერპროლაქტინემიას, პროლაქტინის მომატებას. ეს არის წამალთან ასოცირებული ჰიპერპროლაქტინემია, თუმცა ასევე გვაქვს ხოლმე ასიმპტომურიც, ანუ სიმპტომო, როცა არაფერი ჩივილები არ აქვს ადამიანს და პროლაქტინის დონე მომატებულია. წამალთან ასოცირებული ჰიპერპროლაქტინემია ხშირ შემთხვევაში სიმპტომების და ჩივილების გარეშეა. ასეთ შემთხვევაში თუ პაციენტს არანაირი ჩივილი არ აქვს, მას არც მკურნალობა არ ენიშნება, გარკვეული ჩივილების წამალთან ასოცირებული ჰიპერპროლაქტინემიის დროს ჩივილების არსებობის შემთხვევაში რეკომენდირებული არის, რომ თუ შესაძლებელია აღნიშნული პრეპარატის რითიც მკურნალობს დაახლოებით 3 დღე შეჩერება, არათვითნებურად, არამედ მის მკურნალ ექიმთან შეთანხმებით, ან პრეპარატის შეცვლა, რის ფონზეც მაღალი პროლაქტინი უბრუნდება ნორმის ფარგლებს. გასაგები, აი ჩივილები ახსენეთ, ან ყურადღება რას უნდა მივაქციოთ? აი რამე არის დამახასიათებელი, რომ თქვათ მივხვდეთ, რომ პროლაქტინის დონე მოიმატა, უფრო რაზომა გავამახვილოთ ყურადღება? დიახ, პროლაქტინი როცა მაღალია სისხლში ჰიპერპროლაქტინემიის დროს, ძირითადი ხშირი ჩივილი არის ხოლმე უნაყოფობა, უშვილობა, როგორც ქალებში, ასევე მამაკაცებში. რატომღაც ხშირად თვლიან ხოლმე, რომ პროლაქტინის დარღვევა უფრო ქალებთან ასოცირდება, როგორც ქალებში, ასევე მამაკაცებში. სიხშირის მიხედვით ქალებში უფრო ხშირად ხდება პროლაქტინის მომატება და დარღვევები, მაგრამ არც მამაკაცებში არ არის მთლად იშვიათად. ამიტომ უნაყოფობის შემთხვევაში მნიშვნელოვანია სხვა რეპროდუქციული სისტემის გამოკვლევებთან ერთად შეფასდეს პროლაქტინის დონე სისხლში. ასევე მენსტრუალური ციკლის დარღვევა, გამონადენის შემცირება, ციკლის შეწყვეტა, მამაკაცებში შეიძლება იყოს ლიბიდოს დაქვეითება, ერექციული დისფუნქცია, ჰიპოგონადიზმი, თავის ტკივილი, მხედველობის ველის გაუარესება. ეს არის ის ჩივილები, რაც ხოლმე ჰიპერპროლაქტინემიის შემთხვევაში აი ამ ჩივილებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. შეიძლება ერთი ჩივილი იყოს, შეიძლება რამდენიმე ჩივილი ერთად გამოვლინდეს, ან შეიძლება ძალიან მინიმალურად ასიმპტომურად იყოს პროლაქტინის დონე მომატებული სისხლში. გასაგები, ასე ცალკე თუ შეგვიძლია გამოვყოთ მაგათად რისკ ჯგუფები, ვისაც შეიძლება ვთქვათ სამომავლოდ განუვითარდეს და მოემატოს პროლაქტინის დონე. რისკ ჯგუფის გამოყოფა ცოტა ძნელია, ნაკლებად შეიძლება რომ ესე გამოვყოთ რისკ ჯგუფი. ზოგადად ხშირი არის პროლაქტინომების არსებობა, ძალიან ხშირად ასიმპტომური, ანუ მიკრო, ძალიან მცირე ზომის ადენომები ძალიან ხშირია და არც გამოხატული ჩივილებით არ ხასიათდება ხოლმე და შეიძლება შემთხვევითაც გამოვლინდეს, თუმცა აი უნაყოფობის შემთხვევაში, როდესაც მოგმართავს წვილი ამ პრობლემით, აქაც ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის სწორედ პროლაქტინის დონის მომატება. რისკ ჯგუფში შეიძლება გამოვყოთ ისეთი მდგომარეობები, ისეთი პაციენტები, რომლებიც თვითნებურად წყვიტავენ ჰიპოთიროიდის მკურნალობას. გასაგები, რო ვისაუბრეთ ახლა დიაგნოსტიკაზე, ამ ყველა საინტერესებს, ან როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, როგორ უნდა დავადგინოთ ეს კვლევები, საჭირო თქვა ანალიზი, და თქვენ გიწევთ ახაც მეთორმონში ასევე პაციენტების მიღება და თქვენთანაც თუ ხდება ამის შესახებაც რომ გითხრათ. ჰიპერპროლაქტინემიის დადგენა ძალიან მარტივია, ანუ სისხლში მაღალი პროლაქტინის შეფასება სჭირდება ჩვეულებრივი სისხლის ანალიზი, ანუ პროლაქტინის განსაზღვრა სისხლში, რითიც ვადგენთ პროლაქტინი ნორმაშია მაღალია თუ დაბალია. ამის გაკეთება ნებისმიერ ლაბორატორიაში არის ხელმისაწვდომი და ნამდვილად არ გახლავთ რთული, მარტივად დიაგნოსტირდება. თუ ეჭვი მიიტანება ჰიპოფიზის ადენომაზე, ამ შემთხვევაში ჯერ ვადგენთ თუ არის პროლაქტინი მაღალი, თუ არის იმდენად მაღალი პროლაქტინი, რომ ეჭვი მიგვაქვს ჰიპოფიზის ადენომაზე, ამ შემთხვევაში თავის ტვინის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია კეთდება, ანუ ვიზუალიზაცია ხდება ჰიპოფიზის, გვაქვს თუ არა ადენომა ამ შემთხვევაში. გასაგებია.
რაც შეეხება მკურნალობას, რამდენად თქვა რთული პროცესია, როგორ ხდება რა მეთოდებით? მკურნალობა საკმაოდ ადვილია და კარგად ემორჩილება მკურნალობას, მედიკამენტებით, ტაბლეტებით ხდება ჰიპერპროლაქტინემიის მკურნალობა. მიზეზიდან გამომდინარე, ხანგრძლივობა დამოკიდებულია პროლაქტინის დონის მომატების მიზეზზე. ადენომის შემთხვევაში შედარებით ხანგრძლივად გვჭირდება მკურნალობა, რომ როგორც პროლაქტინის დონე დავარეგულიროთ, ასევე ადენომის შეჭმუხნის მიზნითაც გვჭირდება ხოლმე შედარებით ხანგრძლივად თერაპიის გაგრძელება. სხვა შემთხვევაში ხანმოკლე დროით ვატარებთ მკურნალობას და მოწესრიგების და დარეგულირების შემდეგ უკვე ვაკვირდებით მდგომარეობას. მკურნალობის პერიოდი რამე განსაზღვრულია თუ ინდივიდუალური არის ადამიანის, ვთქვათ, ორგანიზმიდან? განსაზღვრული არ არის, დიახ, ანალიზიდან და ჩივილებიდან და დიაგნოზიდან გამომდინარე. ეს კონკრეტული რაღაც პერიოდი არ არის, კონკრეტული არ არის. ჩვენ ვისაუბრეთ საკმაოდ ცლა და ასე ვთქვათ პროლაქტინის მატებასთან დაკავშირებით. ახლა რომ ვისაუბროთ პროლაქტინის ნაკლებობაზე, ასე ვთქვათ, დონის დაქვეითებაზე, რამდენად მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, თუ წარმოადგენს საერთოდ ეს პრობლემას, ამასთან დაკავშირებითაც რომ ვთქვათ. დიახ, კი, რა თქმა უნდა, ეს წარმოადგენს პრობლემას. პროლაქტინის ნორმაზე დაბალი მაჩვენებელი, ანუ ნორმაზე დაბალი პროლაქტინი ასევე წარმოადგენს პრობლემას. ეს დამახასიათებელი არის ჰიპოპიტუიტარიზმისთვის, ასეთი დაავადების შემთხვევაში გვაქვს ხოლმე პროლაქტინის გამოყოფის დაქვეითება. ამ დროს ჰიპოფიზის მიერ ვერ ხდება პროლაქტინის სათანადო რაოდენობით გამოყოფა, ანუ ცენტრალური ენდოკრინული ჯირკვალი, ჰიპოფიზი, ვერ გამოყოფს საკმარისი რაოდენობით ჰორმონ პროლაქტინს. ამ დაავადებისთვის დამახასიათებელი არის დაგვიანებული სქესობრივი მომწიფება, უნაყოფობა, უშვილობა, ლაქტაციის დათრგუნვა, ზოგადი ჩივილები, რაც შეიძლება იყოს პროლაქტინის დაქვეითებიდან გამომდინარე. გვხვდება როგორც ქალებში, ასევე მამაკაცებში. საკმაოდ რთული დაავადებაა, თუმცა საბედნიეროდ გვხვდება ძალიან ძალიან იშვიათად. ან მატებისგან განსხვავებით უფრო ნაკლები შემთხვევები არის დაქვეითებით. იშვიათად გვხვდება პროლაქტინის ნაკლებობა, დაქვეითება, ჰიპოპიტუიტარიზმი, ჰიპერპროლაქტინემია საკმაოდ ხშირია, შეიძლება ესეც ითქვას. მკურნალობა ამ შემთხვევაში სად უფრო ვთქვათ მარტივია, როცა ვთქვათ ნაკლებია, დაბალია დონე, თუ ჰიპერპროლაქტინემიის შემთხვევაში მკურნალობა გაცილებით ადვილი არის, მარტივია. გასაგებია. რომ ვისაუბროთ ასევე თქვენ ანალიზზეც, საუბრობთ ან როგორ ხდება ვთქვათ ანალიზის საღება, რა როგორ შეიძლება გავიგოთ მისი დონე? ძალიან ბევრი მითია ხოლმე და რომ აი ესე ვთქვათ ანალიზის საღებასთან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ როგორ მოვიმზადოთ პროლაქტინის ანალიზის ასაღებად. კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე გაურკვევლობა პაციენტების მხრიდან და არიციან როგორ მოემზადონ პროლაქტინის ანალიზის ასაღებად. პროლაქტინის ანალიზის აღებასთან დაკავშირებული რეკომენდაციები ბოლო პერიოდში, უახლესი რეკომენდაციები შედარებით შეიცვალა და წინა წლებთან შედარებით გაცილებით სხვა რეკომენდაციები გვაქვს ადრინდელ რეკომენდაციებთან განსხვავებით. როგორც გითხარით, პროლაქტინი დღის განმავლობაში ღამით არის ყველაზე დიდი რაოდენობით სისხლში, ხო? გაღვიძებისთანავე თუ ადრე აქამდე პროლაქტინის ანალიზს ცდილობდნენ, რომ გაღვიძებისთანავე გაეკეთებინათ, დღეს უკვე ეს რეკომენდაცია აღარ არის გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ გაღვიძებისთანავე შეიძლება დაემთხვეს ეს პერიოდი პიკის მდგომარეობას, როცა ფიზიოლოგიურად ღამით ძილის დროს პროლაქტინის დონე არის სისხლში ნორმაზე მაღალი. ამიტომ რეკომენდირებული არის, რომ პროლაქტინის ანალიზი გავაკეთოთ გაღვიძებიდან 2-3 საათის გასვლის შემდეგ და არა გაღვიძებისთანავე. რომ გავიდეს გარკვეული პერიოდი, ფიზიოლოგიურად მაღალი პროლაქტინი ჩამოვიდეს ნორმის ფარგლებში და შემდეგ მოხდეს ანალიზის აღება. სტრესული ფონი, რა თქმა უნდა, ცვლის პროლაქტინის დონეს სისხლში და შეძლების დაგვარად მშვიდ მდგომარეობაში არის რეკომენდირებული ანალიზის აღება. პროლაქტინის ანალიზის აღების დროს ასევე მნიშვნელოვანია, რომ ემოციური ფონი იყოს მაქსიმალურად მშვიდი, თავი შევიკავოთ ნერვიულობისგან, იმიტომ რომ სტრესის ფონზე პროლაქტინის დონეს სისხლში იმატებს. გარდა ამისა, მენსტრუალური ციკლის დღეებს აღარ ენიჭება ყურადღება და მენსტრუალური ციკლის ნებისმიერ დღეს შესაძლებელი არის, რომ გავაკეთოთ პროლაქტინის განსაზღვრა სისხლში.
მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის პროლაქტინთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საკმაოდ ასე ვთქვათ გავრცელებული პრობლემაა და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთანაც საკმაოდ ხშირია მომართვიანობა. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მე კი ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით პროლაქტინთან დაკავშირებით, ზოგადად მის მნიშვნელობაზე ადამიანის ორგანიზმში ან და სხვა კითხვებს. ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. დაგემშვიდობები თამარ, კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით დაგიბრუნდებით ახალ სტუმართან ერთად დროებით.